მოგესალმებით მეგობრებო. პირველ რიგში მინდა მოგისამძიმროთ ამ თემაზე არ ჩამიწერია ვიდეო და ცოტა მოგვიანებით მინდა მოგისამძიმროთ ილია მეორის გარდაცვალება ყველას, ვინც გულთან ახლოს მიიტანეთ. ყველანაირად ამაზრზენია ის ფაქტი, რომ ადამიანის გარდაცვალებას ზოგი იყენებს სათავისოდ, ზოგი Facebook-ის გვერდის გასაპიარებლად, ზოგი რაღაც პოპულისტურ რაღაცებს აკეთებს. ეს ჟურნალისტებს ხო საერთოდ სისხლი და სული არ გააჩნიათ. ვინ იქნება შემდეგი და ანუ აკანკალებთ რა. ანუ მოიცადეთ და გაიგებ ვინც იქნება, რამ გაგაგიჟათ და გაგაცოფათ ხალხო ესე ძალიან. მე ეს ფანატიკოსები კიდე აი კაცი ჯერ საფლავში არ გაციებულა, ახალი გარდაცვლილია და რაღაც სურათი გააძრო ვეღაცა რუსმა, ნოვოსიბირსკში თუ სადღაც და აი ხატს მირონი წამოუვიდა და რაღაცა მიწუწებული ქონა ხატზე. და აი ფანატიკოსებს ხო მეტი არ უნდათ არაფერი რა. ყველაფერს აქვს თავისი რაღაცა ნორმა რა. აი სელფები რო არ უნდა გადაიღო მიცვალებული სადაც წევს იქ. ანუ მაგას სწავლება არ ჭირდება რა. მაგას ჭირდება ოდნავ ადამიანური მორალური რაღაცა კოდექსი. არეგულირებს მაგას. რაც ბუნებრივად უნდა გქონდეს თუ საქონელი არ ახარ და ცხოველი და ჩამოსხმა უნდა ხვდებოდე მაგდენს. ეხლა რაც შეეხება ძაღლები რომ დაწვეს ცოცხლად. ერთი ეგ არავინ არ იცის. მაგრამ ჩვენ ხო ეს საქართველოში ხო მოსული პონტია რომ დაუდასტურებული ინფორმაციას აი ესე დგებიან ეგრევე ჰოპ ამანეს მოკლა. ჯერ არ არის დამტკიცებული სასამართლო არ გამართულა, არავის არაფერი არ უთქვამს რომ ამანეს მოკლა, მაგრამ ჟურნალისტმა იცის რომ ამანეს მოკლა. არა აქვს დასაბუთება სამხილი, მაგრამ მოკლა. კაი. ხო და ანუ იცი რომელი ხალხი მაღიზიანებთ? ორმაგი სტანდარტები ვისაც გაქვთ რა. ყველაზე მაგრად აი არ შემილია ეგეთი ადამიანების ატანა რა. ბიჭო, ძაღლის მოკლა თუ ციხეა, კატის მოკლა რატო არ არის ციხე? ანუ რა ძაღლი ადამიანის მეგობარია. კარგი ცხენი მატრახს არ დაირტყამს. მოდი ეხა ანდაზებში თუ გინდათ რომ შევეჯიბროთ, ბაზარი არა. ანუ თქვენ გინახავთ ქათმებს როგორ ხოცავენ, რომ երը ჭამოთ. აი ფილებს, ტიპის ის აქ სკროლავს თან ფილეს მიირთმევს და ვაიმე ძაღლები როგორ დაწვეს თუ რაღაც. ბიჭო, ანუ მოდი ჩამოყალიბდით რაღაცეებზე რა. თუ ძაღლის მოკლა არის ციხე და არ შეიძლება, ტყეში რომ მიდიხარ და ირემსპრი და ვარც ეგ არ შეიძლება რა. და აგრეთვე არც ის შეიძლება რომ ქათამი დაკლა, იმასაც ტკივა, იმასაც ძალიან სტკივა. და საერთოდ არ არის რატო ხოცავთ მაშინ? არც ძროხა არ მოკლა შენ ჭირიმე, არც ხარი, არც ხბო არ დაკლა. ანუ რა პრივილეგიით სარგებლობს ძაღლი? აი ძაღლი ეს საუკუნეები ადამიანმა მოიშინაურა. რავი, თუთიყუშებიც მოვიშინაურეთ, თაგვებიც ყავს მოშინაურებული, ზაზუნებიც, რავი, სპილოები ყავს ხალხს მოშინაურებული და ზოგს მგელი ყავს მოშინაურებული და ეხა ანუ მაგრამ ამაზე ციხეა. ძაღლს ვინც მოკლავს, ეგრევე. ანუ დათვს რომ მოკლავ ჯარიმაა. მაგრამ ძაღლს რომ მოკლავ ციხეა. მიუხედავად იმისა, რომ დათვით წითელ წიგნშია შეტანილი და ძაღლი არ არის. ანუ მე ძაღლთმოძულე კი არა ვარ. ძალიან მიყვარს ძაღლები. კატებიც, ზოგადად ცხოველები, გველებიც, თაგვებიც, ვირთხებიც, ციყვებიც და ფრინველებიც. მაგრამ მოდი რა თქვენ ჭირიმეთ რა. ჩამოყალიბდით თქვენი ჩამოყალიბებული ორმაგი სტანდარტები გაიკეთეთ ერთ ადგილას, ზოგადად ყველაფერ თემასთან დაკავშირებით რა.
ძალიან გთხოვთ, იმიტომ რომ ქვეყანას იმიტომ აქვს ესე დარხეული ხალხო. ეს პიზდეც იმიტომ ხდება ქვეყანაში. რომ გაქვთ სრული გაუნათლებლობა და მეორე გაქვთ ორმაგი სტანდარტები ყველაფერში. ყველაფერში. ჩემიანმა თუ რაღაც დააშავა, აი ეხა ვის არ მოსულია. სხვა დააშავებს, ეგრევე ჩაქოლეთ, ქვები ურტყით. აი ეგ არის. რაც შეეხება კიდევ მესამე თემას, ეს შევარდნაძე რო არის ციკვინახმიანი ტრაკი ფერია. რომელიც ეგის ტრაკი ისეთ ტიპის ტრაკი ფერია რა, ოჯახებს რო ქმნიან ხოლმე რო დამალონ, აი ეგეთი ტიპაჟია რა. აი დათოლი კლიკაძე ტიპაჟია რა. ხო. ვაიმე და მსუქანი როა თან და რაღაცნაირი გულის რევა რა. ხო და ბიჭო თქვენ გონიათ ანუ მარტო დათოლი კლიკაძე ელაპარაკება, დათოლი კლიკაძე რა შუაშია რაც. თქვენ გონიათ მარტო ეს ჩოყლაყა შევარდნაძე ელაპარაკება თავის შნირებს და თანამშრომლებს ეგეთი ენით, რა თქვენი აზრით იაფარულაოს პირიდან შაქარი გადმოსდის თანამშრომლებთან? ან ლალი მოროშკინას. ანუ აი რესტორნები ვისაც აქვს. ყველა უფროსი 99% ყველა არა, კაი, მოდი ვთქვათ. კაი 5% ვთქვათ. არ არის, მაგრამ ვთქვათ. აი 95% არის დედაზე ადრე, ოიცით რაც. რა მნიშვნელობა აქვს ცნობილია თუ არ არის ცნობილი? ყველა მენეჯერი 95% მენეჯერები, ბოსები და ეგეთი სასტავი, მოკლედ ვინც ატრაკებს რა პარადი ვისაც მიყავს და ვისაც დიდი ხელფასი და დიდ ხელფასზეც არ არის, რავი, ორი ნაბიჯის მენეჯერებს შეხედეთ, როგორი სახეებით იყურებიან რა. ვაიმე და მე უკივის და რაღაც დედის ტოლა ქალ გამყიდოს უკივის რავი 30 წელს და 25 წელს მენეჯერი ძუკანა ჩვეულებრივი რა. და ისიც თავს ხრიის და ესეც საწყლად იმაშვება და ანუ ერთ ადგილას გაიკეთეთ მოკლედ ეგ თქვენი ამბიციები, თქვენი არ სულფასონების კომპლექსები. ვისაც მართლა გწამთ, მართლა იგლოვეთ, Facebook-ზე ნუ დასტირით, მით უმეტეს უწმინდესსა და უნეტარეს. ვისაც არ გწამთ მაგალითად რამდენიმე პოლიტიკოსი რო გამოდგა და აი ჩვენი ერის მამა და რა ვიცი ბიჭო ტიპები იმენა ერთი თვით ადრე დედის ყველაფერს აგინებდნენ საპატრიარქოს და იმას ეკლესიას ზოგადად და ეხა გახდა წმინდანი და ანუ რატო აკეთებთ მაგას ანუ ვინ ჭამს მაგას ვინ ღაჭამს მაგას და ვინც ჭამს მაგათ მძღნერი ჭამო მთელი ცხოვრება რა აი ვინც მაგას იჯერებს რა გამოფხიზლდით ხალხო ცოტა ადიქი წიგნი წაიკითხეთ რაღაცას გაეცანით გამოთაყვანებულებივით ნუზი ხართ მარტო და ნუ სკროლავთ TikTok-ს რა. შოთა დარბაიძე ხო იცით ყველამ? და რაღაც ახალეები კიდე. მათხოვრები, რომლებიც აი არაფერს არ გაძლევენ, უსმენ და არაფერს არ იღებ იმისგან. წადით რა, ან რამე კლასიკას მოусმინეთ ნორმალურს, ან რამე ნორმალური ლიტერატურა წაიკითხეთ. ან რამე ნორმალურ ფილმს უყურეთ, ან თეატრში წადიშეთ და ლოცვილო, რავი, რამე ნორმალური გააკეთეთ რა. ხო ხედავთ რომ დაავადმყოფდა თქვენი გონება უკვე. გადაიხრწნა უკვე თქვენი ტვინები. მე თქვენ გაზდით თქვენაირ შვილებს. თქვენი შვილები თქვენზე უარესებს დაზდიან, მე კიდე და ესე გადაებმევა ერთმანეთს ყველაფერი და მე იტყვიან რომ აი რა ხდება, რას ვაკეთებ შეცდომით? იბერია გაბწყინდება? არა მეგობარო, არ გაბწყინდება, დამიჯერე. ეს ჩურჩხელა იცით რა ფერია? ეს ჩურჩხელა არის ჭეშმარიტების ფერი. ანუ წითელი. აბა, წარმატებებს გისურვებთ. ბედნიერებას, უფლის მფარველობას და ყველაფერს კარგს. მე კი შევჭამ პატარა ჩურჩხელიტოსა. აბა თქვენ ვიცი რომ გიყვართ ჭამის ვიდეოები და მაგიტომ წაუმუკბანგებ რა. თქვენ ნორმალური საუბარი არ გიყვართ. ან აი ის უნდა მეტოს დორდოდონ დამძაბული მუსიკები და რაღაც თამბნეილები რომ
ვინ არის მასონების უკანა რაღაცა იგივე სათაური რა ვიდეოზე და სახე ესეთი სახე უნდა გააკეთო ვიდეოს გარეკანზე რა ეპშტეინის კუნძული თქვენ ყლებო კართან მძღნერი გიდუხთ რა ეპშტეინი გააჯვით და თქვენ თავს მიხედეთ რა ეპშტეინებად წადით გადით გარეთ შეხედეთ რა ხდება ეპშტეინის კუნძულზე უარესი ხდება ირგვლივ მთელი ქალაქი პედოფილებითაა სავსე და ნარკომანებით და ბომჟებით მაგის დანახვა არ გინდათ ყველამდე მძღნელში რო ხართ და იხჩობით და ორმაგი სტანდარტებით ყლევდებით უკვე მაგას ვერ ხედავთ მიხედეთ თქვენ ტრაკებს ხალხო და თავი ორმაგი სტანდარტები ნუ გაქვთ თორე დედა მოგეტყნებათ ადრე თუ გვიან დამიჯერეთ და მე სხვას ნუ დააბრალებთ თქვენი ბრალი იქნება ეგ ქრისტეს მიერი სიყვარულით გეუბნებით ამ ყველაფერს კატის კუდი ხო და კიდე ძაღლები არ მოკლათ კატები კარით აბა თქვენით მე ყარ ხართ ბოზებო